سكتين غير دوم لو دكتور بايمين يس خلقت شو اللي بجوم شي غالي يس خلا ما خلي تو كان شي ناوي يقارو فاتي دا سوا دي بي بي مستو Майц албат та таан цахам физик бат маг гэж байна. Чам суу министри та გადავადგილდებოდით ქალაქის ტერიტორიაზე, ვეწეოდით პარტიულ აგიტაციას, დროშით, ავტომანქანით, მეგაფონით. სამი ავტომანქანამ გადაგვიკეტა გზა, დაგვესხნენ თავს. ნაკლებად მძიმე დაზიანებებია, ეხლა რა თქმა უნდა ვცდილობდი მომეგერიებინა და თავი დამეცვა. დამეკარგა ფული, დამემტრა ტელეფონი. მხოლოდ იყო ის ერთი პატარა ეპიზოდი, რომელიც შედეგადაც ის ამდენად დაძლევობთ მე მას კი სიტყვაში შევაწყო მე ვაყენე, მაგრამ ეს მოხდა იმ დროს, როდესაც მან მანქანიდან ხმამაღლა მეგაფონში შევაწყო მე აყენა მაჟორიტარულ დეპუტატს, ოცნებას და რამდენი ბიციტოვდა მანქანიდან და მე ვუთ იგივე დაუბრუნე როიტყვიან უკან მეტი არაფერი მოხდა, არა ფიზიკური დაპირისპირება დღეს ჩვენ შორის არ მოხდა.